გამარჯობა, ეს არის 3D Max-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 7. ამ ვიდეო გაკვეთილში გავაგრძელებთ პრინციპების ახსნას. მაგალითისთვის შევქნათ რაიმე ცილინდრი. შევიდეთ modifier ტაბში, მოვძებნოთ bend-ი, ანუ მოხრა. და უშვებთ 90 გრადუსი. ახლა გვაქვს 90 გრადუსიანი მოხრილობა. შეგვიძლია ცილინდრის სეგმენტები მოუმატოთ. დაბლა და მაღლაც. დავუმატოთ, რომ შიგნით წერტილი გაუჩნდეს ერთმანეთს. დავაკოპიროთ ეს შრიფტი. ხოლო ამას უკვე დავუშალოთ ეს bend modifier-ი, რომელიც იქნება ჩვეულებრივი ცილინდრი. ეხა დავუშვათ გვინდა, რომ ავაწყოთ გრძელი მილი, რომელიც ამ 2 მილისგან შედგება. რა თქმა უნდა, ხელით შეგვიძლია ეს ყველაფერი დავარეგულოთ, მაგალითისთვის ეს ამოატრიალოთ, რადგან ახსნილი გვაქვს snap-ი გადატრიალებაში ეგ დაგვეხმარება, ანუ რო ჩავწოთ A, იმ გრადუსებით შემოტრიალდება, რაც მოგმითითებული, და შემდეგ ეხა ვიცით, რომ ზუსტად 90 გრადუსით არის შემოტრიალებული, და შეგვიძლია ესე დავარეგულოთ ხელით. ну просто стиро იყოს მაგალითად შეიძლება დემოთა ხედვიდან და გვერდთა ხედვიდან დავიწყოთ ამის დარეგულირება მაგრამ ეს არამარტო არაზუსტი პროცესია არამედ ძალიან ნელიც არის ამიტომ უკვე დავაბრუნებ ყველაფერს და ყოველთვის როდესაც რაიმე მსგავს უაკეთებთ როცა ერთი და იგივე მოდელი დაგჭირდება რამოდენიმეჯერ უმჯობესია კონდეს ჩვენი საკუთარი ტემპლეიტი ანუ შაბლონი რომელიც არ გამოვიყენებთ და დავაკოპირებთ იმებს, რომელიც დაგჭირდება. დავიწყოთ აი ამ მილიდან. კიდევ ერთხელ დავაკოპირებ. და გვინდა ეს მილი, დავამატოთ ამას. ამის ადვილი გზა არის. როგორც angle snapping tool-ი ქონდა, გვაქვს ასევე snap toggle. მარჯვენა ღილაკი. აქედან შეგვიძლია ვირჩიოთ რისი მიხედვით დამაგრდება ერთი მოდელი მეორეს. როგორც ხედავთ, ყვითელი კუბიკი ეხატება ახლა თითოეულ grid point-ებს, აი დაბლა. ახლა იმიტომ რომ grid point-ზე გვაქვს დაყენებული. ეს რო გავუტიშო და ვირჩიო ვერტექსები, იგივე მოხდება თითოეულ ვერტექსზე. აი, აქ გვაქვს ერთი წერტილი, აქ და ასე შემდეგ. პატარა ჯვარი ეხატება. და ამასაც. ყველაზე ხშირად გამოვიყენებთ ვერტექსს, ალბათ. შეიძლება გამოვიყენოთ face-ი და edge-ი. ამ შემთხვევაში ავირჩიოთ ვერტექსი. F3-ს დავაკლიკებ, რომ wireframe-ი გაიხსნას. რომ ადვილად თვალსაჩინო იყოს. W იარაღს ავირჩიო, მოძრაობა რომ შემეძლოს. შორტკატი არის S-ი, შეგვიძლია S დააჭიროთ და გაითიშება ეგ. ახლა მივიტან ჯერ. და უფრო ადვილი რომ იყოს, შემიძლია ორივე მოდელი მოვნიშნო და დავაჭირო ან Alt Q-ს, რომელიც isolate-ს გაუკეთებს, ან მარჯვენა ღილაკი. და isolate selected alt q რაც მხოლოდ ეხა ამ ორ მოდელს გამოაჩენს და სხვებს გააქროს გავაქტიურებ snapping tools რა თქმა უნდა ორივე არ უნდა იყოს ამ დროს მონიშნული წავოლებ ხელს აი ამ ვერტექსში ცენტრში თქო ისე რომ მეორეც გამოჩდეს alt w გავადიდებ უკვე რომ იმ ვერტექსთან მივალ, აი როგორც ხედავთ, თითოეულ ვერტექსზე ხდება ავტომატურად. ცენტრის ვერტექსს დავაკავშირებ და უშვებ ხელს. F3-ს გავაუქმებ. და როგორც ხედავთ, ეხა ზუსტად არის დამაგრებული ცენტრზე. ისიც გავთიშავ ამ იარაღს ისევ. Alt X-ით გამჭირვალეს გავხდე. და ზუსტად დამაგრებული. გავთიშავ isolate. როგორც მოხდით, ამ იარაღის გამოყენებით ძალიან ადვილია მსგავსი ქმედებების გაკეთება. მაგალითისთვის, ეხა გვინდა გაგრძელება ამ მილის. ამას გამოვიყენებ ახლა. პირველ რიგში გადავატრიალებ, მაგრამ angle snapping tools ავირჩიო მარჯვენა ღილაკით და გრადუსებში ჩავწერ 45 გრადუსი. და ახლა გადავატრიალებ ორჯერ უკვე 90 გრადუსია, რომელიც მჭირდება. ახლა აქეთ შემოვატრიალებ 1, 2
ეს პოზიცია გვჭირდება ახლა. შეგვიძლია მოვნიშნოთ ეს. Angle snap გავთიშოთ და ჩვეულებრივ S გავაქტიუროთ. ორივე მოვნიშნოთ. Alt Q F3 და გავაკეთოთ იგივე. ჯერ ეს მოვნიშნოთ ცენტრში და დავაკავშიროთ აი ამ ცენტრში. მაგრამ დარწმუნდით რომ კარგად ხედავთ, რადგან შეიძლება სხვა ვერტექსზე დამაგრდეს. აქ ცოტა ვერტექსები ხდება, რადგან უბრალო მოდელებია low polyt, ან დაბალი პოლის რაოდენობით. მაგრამ როდესაც დიდი რაოდენობით პოლიგონები ხდება მოდელში, ვერტექსებიც ბევრია და შეიძლება პატარად შეგოშალოს და სხვა ადგილას დავამაგროთ. ამიტომ ყოველთვის შეამოწმეთ ხოლმე ხوار გვეშლება ის ვერტექსი, რომელზეც ამ მოდელს ვამაგრებთ. F3 როგორცაც კარგად არის დამაგრებული. უბრალოდ პრობლემა ის არის, რომ დანარჩენი ვერტექსები არ არის კარგად დამთხოვული, რადგან მისის გვერდების სეგმენტი იყო 18. 16 რომ ავირჩიოთ აქაც და აქაც. მაგალითისთვის, ახლა უკვე ემთხოვა. ამიტომ აღვნიშნე, რომ როდესაც ვიყენებთ ჩვენ სეგმენტებს, უმჯობესია დავიწყოთ 8. დავიდეთ 8-ის ზემოთ გავორმაგებით, ანუ 8, 16, 32 და ასე შემდეგ. ეხლა როგორც ხედავთ, ეს ვერტექსები ისე ემთხოვა, რომ ვერც კი ვარჩევთ. რო სხვადასხვა მოდელებია. Isolate გავთიშო. და დანარჩენ მოდელებზეც იგივეს გავაკეთებ. ანუ თუ მაგალითად სეგმენტების შეცვლა გინდათ და modifier-ი გაქვთ დაყენებული, ცილინდრი გადადეთ ისევ, აქედან უკვე შეგვიძლია ამების ახლიდან დარეგულირება. ჰეით დავტოვოთ როგორც არის, საიდებში გვჭირდება 16 როგორც ყველას. განსაკუთრებით ჩაბლონებს, რადგან მათ გამოვიყენებთ საერთ ჯამში. ამ ყველაფერს ასაწყობთ. ყველაზე გვაქვს ახლა 16 სეგმენტი. ნახეთ რო გავგვედულებს სამუშაოს. შევქნათ ახალი მოდელი რაიმე, რომელიც იქნება რაიმ გადამყვანის მსგავსი. დავაკოპიროთ კიდე ეს. გავთიშოთ snapping tool-ი, დავაკოპიროთ. გადავიყვანოთ ეს editable polish-ი. და მოვნიშნოთ რაღაც სახეების რაოდენობა. აი, ცენტრის 4 ცალი სეგმენტი. დავირჩიოთ exclude. მაგრამ როგორც ხედავთ, სხვა მხარეს გაწია, ესე ვთქვათ, დავირჩი აი ამ იარაღით შეგვიძლია ამის დარეგულირება და როგორ წარიმართება. ეხლა არის group-ი, ავირჩიოთ local normal, რადგან ესეთ სიგანაში გვინდა გაზდა, მაგრამ დავაპატარავთ ცოტა. იყოს დავუშვით 4. 4 ბევრია, 2 იყოს ჯერჯერობით. კიდევ ერთხელ ავირჩიოთ. ამ შემთხვევაში 1 მივუწვდით. შემდეგ ცენტრი 2 ავირჩიოთ ესე. ამას უკვე ბეველი გავუკეთოთ, აქაც იგივენაირად. ავირჩიოთ group-ის მაგიერ local normal და სინამდვილეში აქ პირიქით უნდა წავიღოთ, შიგნით შევწიოთ. მე დავაპატარავთ ეს. რინგის მონიშნა არ გვხვდება მხოლოდ edge-ებში. ფეისებში შეგვიძლია გამოვიყენოთ რინგი. ამ შემთხვევაში რინგი რო გამოვიყენოთ, აი ესე მონიშნის, ანუ შრიფტს რო დავაჭიროთ, შეხედავთ რა ადგილას მოინიშნება რინგის გამოყენებით. მომნიშნოთ ეს შიდა ხაზი. მეორე ხარეც. კიდევ ერთხელ გამოვიყენოთ ბეველი. მოკეთეშე. და ავირჩიოთ OK. ახლა შეგვიძლია ესენი წავუშალოთ. ესენი გამოვიყენეთ იმის გამო, ცილინდრი ეს ცილინდრი გამოვიყენეთ იმის გამო, რომ ზომები კარგად დაემთხვეს წინა ცილინდრს. შეგვიძლია ავირჩიოთ. აი ეს კონტროლი და მეორეც და ავირჩიოთ bridge. და OK. და დაკავშირდა ეს ერთმანეთთან.
ამის მაღალხარისხში გადაყვანა რო გვინდოდეს, რა თქმა უნდა, ქემფერებს დავუმატებდით, ხაზებს, დამჭერ ხაზებს. მაგრამ რადგან ახლა იარაღებს ხსნით უბრალოდ, იყოს ეს მოდელი, როგორც არის. ახლა დავუშვათ, გვინდა ეს გამოვიყენოთ ამ გადამსვლელ მილად, ესე ვთქვა. ან დავუშვათ ჯერ ამას მივაბად რაიმე მილი. შემოვატრიალოთ. ჯერ ჩავშვათ angle snapping tool A. შემდეგ შემოვატრიალოთ ორჯერ, რადგან 45 გრადუსია და 50 გრადუსს ვატრიალებთ. მივიტანთ ახლო. ორი მომნიშნოთ Alt Q. იზოლაციისთვის F3, რომ wireframe დავინახოთ. შემდეგ სელექცია გავთიშოთ, ან მონიშნა გავთიშოთ. ჩავხდოთ S-ი, snapping toggle. ცენტრი მომნიშნოთ და ამ ცენტრთან დავამაგრეთ. And isolate. So ეს არის. ეხა დავუშვათ ჩვენ გვინდა რომ ამაზე დადგეს აი ეს მილი. ეს რო გავაკეთოთ, ამისთვის ახალი იარაღი უნდა ავხსნათ, რომელიც არის align tool. Snapping tool-ი გვეხმარება სხვადასხვა ადგილას მოდელების დამაგრებაზე. Align გადაიტანს ამ ერთ მოდელს მეორე მოდელზე. გავთიშოთ ეს snapping იარაღები. შემდეგ მისი პილოტი არც ისე კარგად არ არის, ამიტომ მარჯვენა შევიდეთ hierarchy-ში. Effect pivot only და center to object, რომ ნივთის ცენტრში გადავიდეს მისი პილოტი. გავთიშოთ ისე. ეხლა რო ავირჩიოთ აი ეს იარაღი align ან alt A იგივე alt H და შემდეგ ავირჩიოთ მოდელი რომელზეც გვინდა რომ ეს გადავიდეს, გადავა ამ მოდელზე, მაგრამ ორიენტაცია არ შეეცვლება. აქ უნდა ავირჩიოთ pivot point-ი. Pivot-ი ვიცით რაც არის, ანუ pivot-ი არის ფაქტიურად მოდელის ღერძი, საიდან მასზე მოქმედებას ასრულებთ. და აქ რო თუ აქ თუ ავირჩიოთ pivot points, ეს იმას ნიშნავს, რომ წინა მოდელი გადმოვა pivot point-ის პოზიციაზე, x-ი, y-ი და z პოზიციებზე. შეგვიძლია თქვა, რომ რომელიმე გავუთიშოთ, იმ კოორდინატს დააიგნორებს იმ მიმართულებას, რეკომენდირებული არ არის ამ შემთხვევაში. ეხლა როგორც ხედავთ, შემოტრიალებულია და ჩვენ გვინდა რომ მეორე მიმართულებით იყოს შემოტრიალებული და double როგორც ხედავთ, align orientation. მიმართულებაც რომ დაემთხვეს, უნდა მოვნიშნოთ ეს უჯრებით. და ოკეი. ეხლა დაემთხვა ორიენტაციაც, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ჩვენი ცილინდრის პივოტი არის თავში და ეს თავში დადგა. და დავუშვათ თუ გვინდა რომ ეს ცენტრში იყოს, უკან დავუბრუნებ ამ ყველაფერს. და ამის პივოტსაც ცენტრში გადმოვიდანთ, ან როგორც წინაზე ახსენეთ, effect pivot only, center to object. და ცენტრში გადმოიდანს ამას. და ეხლა იგივე რო გავაკეთოთ, ავირჩიოთ ეს, რა თქმა უნდა ის გავთიშოთ პივოტი. შემდეგ alt A, ან ეს ღილაკი. ავირჩიოთ ეს მოდელი. ეხლა ესენი რადგან მონიტორი გვაქვს, ავტომატურად ცენტრში დადგა ამ ცილინდრზე. და ვინაიდან ამ ცილინდრის მიხედვით ავაწყეთ, მსგავსი ცილინდრის მიხედვით ავაწყეთ ეს მოდელიც, თითქმის ადგილი არ არის დარჩენილი შიგნით. ამის გადრა უნდა გაითვალისწინოთ. მაგალითისთვის, ამას დავაკოპირებ. კოპი. მე თუ ახლა ამას resize გავუკეთებ, ანუ ზომაში შევცვლი, ან შემოატრიალებ. ბავშვო, შემოატრიალე 50 გრადუსით. ამის x forms თუ resets გავუკეთებ, ეს იარაღი აღარ იმუშავებს ისე როგორც აქამდე მუშაობდა, რადგან როდესაც ჩვენ აი ამ მილს მაგალითად მიმართულება შეუცვალეთ, ამას 3D Max-ი იმახსოვრებს ამ ცვლილებას, რომ მისი როტაცია არის გაკეთებული, ანუ ორიენტაცია შეცვლილი აქვს, მაგრამ x form-ის resetის შემდეგ ამ ყველაფერს 3D Max-ი ივიწყებს. აქ რა შეცდომა დავუშვე? ეს მოდელი შაბლონად უნდა შემენახა. ანუ ამას დავუკოპირებ. გავუტიშავ ამ იარაღებს. და ამას დავუკოპირებ. ნუ მიყოს შაბლონად. კიდევ ერთხელ დავუკოპირებ, რომ მაგალითად აგიხსნათ, რას გულისხმობ. აი ხა ეს მოდელი გვინდა ამ მოდელზე გადმოტანა. დავაჭერთ Alt A-ს, ანუ Align-ს. ავუჩო ამ მოდელს. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი მონიშნულია, მაინც არაფერს არ აკეთებს. ანუ ამის მიმართულებით არ დგება. და ეს რატო ხდება? 3D Max-მა თავიდან იცოდა, რომ ეს გადავატრიალეთ მარჯვნივ და მაშინ რო გავუკეთებინა ეს ყველაფერი, მისი მიმართულებით გადატრიალდებოდა ეს მილიც. მაგრამ ვინაიდან reset X form-ი გავუკეთეთ,
ეს ორიენტაციების ცვლილება დაივიწყა 3D Max-მა და ამიტომ ეხა აღარ შეგვიძლია ამის გაკეთება. ანუ RESET-X ფორმი ხშირ შემთხვევაში კარგი გამოსაყენებელია და სანამ მოდელირებას დავიწყებთ რაიმე ობიექტზე, უნდა გამოვიყენოთ RESET-X ფორმი თუ აქამდე რაიმე ცვლილებები ჰქონდა შეტანილი ჩვენი იარაღებით, რომელიც არის როტაცია და scale, ზომის შეცვლა, მაგრამ თუ მსგავსი რაღაცაში გვჭირდება გამოყენება ჩვენი მოდელების, უმჯობესია RESET-X ფორმი იქამდე არ გამოვიყენებ, სანამ აუცილებლობა არ მოგთხოვს. ეხლა ისე წავშალო და მილი ახლიდან დავაკოპირო. დავუშვათ, ჩავხდე A. გადავატრიალე. იგივე რო გავაკეთო ეხა. Alt A. ეს ღილაკი. რადგან ესენი მონიშნულია, მისი მიმართულებით შემოტრიალდა. რადგან RESET-X ფორმი არ გამიკეთებია. და კიდევ ერთი რაღაც არა გვიხსნია. ზომაში რო გავზარდოთ ეს. დავუშვათ გვინდა ამის მიმაგრება ამაზე. ავირჩიოთ align, დავაკლიკებთ ამას, მაგრამ ზომაში არ შეიცვალა. და დაბლა ზუსტად მაგას აკეთებს. Match scale და ამთხოვი ზომაც. ამებს თუ მოუნიშნით, ზომასაც დაამთხოვს. ანუ ძალიან პრაქტიკული გამოსაყენებელია ეგ იარაღი. იმედია ყველაფერი გაიგეთ, რა ხსენთ ამ ვიდეო გაკვეთილში. პირველი, ეს ღილაკით ვრთავთ snap toggles, რომელთაც მარჯვენა ღილაკს დავაჭერთ, შეგვიძლია ერთი მოდელი მეორეს დავაკავშიროთ ვერტექსების, ეჯების და ფეისების გამოყენებით. ამ შემთხვევაში ვერტექსები ახსენეთ. ამით შეგვიძლია თითოეული მოდელის დაკავშირება მეორე მოდელთან. დიდი ძალისხმევის გარეშე და დიდი სიზუსტით. F3 არის wireframe mode, ანუ ხაზებით გვაჩვენებს მოდელებს, როგორც ხო viewport-ებში. Snapping tool შეგვიძლია ჩავხდოთ, შიგნით უნდა იყოს მონიშნული ვერტექსი და ვერტექსის არჩევით, რა თქმა უნდა, მოდელები არ უნდა ქონდეს არჩეული, ესე რომ შევძლო ცენტრში წავიღებთ ხელს და ნებისმიერ ვერტექსზე დავამაგრებთ ამ მოდელს. End isolate F3. ეს მოძრაობა შევცვალოთ. იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ აქაც. რადგან აირია. ახლა გვასწორებს. პირველი იარაღი არის ეს snap-ი, ხოლო მეორე align, რომელიც დავაყენეთ ისე, რომ პივოტზე სწორდება. აი ახლა მაგალითად ესე რომ გავთიშოთ, შეგვიძლია ეს მივამაგროთ. პირველში დავაკოპიროთ. Alt A. დავიშვით ეს მოდელი. და მის პივოტზე დამაგრდა ეს მოდელი, რომელზეც გამოვიყენოთ align იარაღი. პირველი არის მისი პოზიციები და რაზე უნდა მოხდეს ამ პოზიციების დარეგულირება, ანუ pivot point-ზე. შემდეგი არის ამ შემთხვევაში pivot point-ი, რადგან suitable აქვს ამას და ჩვენ თუ გვინდა რომ ცენტრზე გადმოვიტანოთ ეს pivot point-ის მიუხედავად შეგვიძლია ცენტრი მოუნიშნოთ. Double და ორიენტაციას არეგულირებს. ეს მოდელი, რა თქმა უნდა, ამ ორი სწორი ორიენტაციით არის და ეს არ გვჭირდება ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს თუ შეტრიალებულია, ესეც უნდა მოვნიშნოთ, რომ დაემთხვეს ორიენტაციაც. და ხოლო თუ ზომაში გვაქვს გაზრდილი, ზომაც უნდა მოვნიშნოთ, რომ ზომაშიც დაემთხვეს. როგორც ამ შემთხვევაში გავაკეთეთ. ეს იარაღები საკმაოდ გამოსადეგარია და აუცილებლად დაიმახსოვრეთ, როგორ გამოიყენება. თუ შეიძლება დაგეხმართ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალში ხვედრამდე.